მოგეს ალბათ მეგობრებო, ეს არის მოდის ეპიზოდი. ში მე შევალ ჯუმზე და ნახავთ ან საცმელს კაცისთვის რაც შეიძლება თქვენს მოგეწონოთ ოღონდ ჯერ რამენერეც ამ ყველაფერს მოიხსნით არა გვზნობ რომ ხუთი გილო მომიმატა ხელებს მინდა გითხრათ რომ დღევანდელ ვიდეოში გვექნება როგორც მაგარია თუ ნაგავია ასევე გეიმინგ ეპიზოდი სადაც ვითამაშებ Minecraft VR-ში ამიტომ დარჩით დღეს მე რაღაცებს გამოვწერ ჯუმის აპლიკაციიდან და მოდი დავიწყოთ პირველი რასაც მოუძებნი იქნება Man's Hands. ნახოთ, ჩოლბუ შარვალი უბრალოდ ხარისხიც მაინტერესებს, ფასიც მაინტერესებს და როგორი იქნება ეგეც მაინტერესებს. ნახე რაღაც შარვალი, როგორც ჩანს, არის კლასიკური სტილის, არის ასევე სხვა ფერებიც, მაგრამ მე არ ვიჩევ შავს. ავიღეთ მე L's. ბაი, და გადავიდეთ შემდეგ ნივთს. შემდეგი ნივთი რაც მაინტერესებს, ეს არის ფეხსაცმელი, რომელიც გამოიყურება ასე არის მწვანე, კრემის ფერში. სხვა შორს ესეთ ფეხსაცმელებს მომწონს, იმიტომ რომ სტილი არის ახალგაზრდული. მოდი ავიციოთ ჩემი ფეხის ზომა. ყოველთვის ზვირი რატო ღირს ჩემი ფეხის ზომის. დიდი ფეხი თუ გაქვთ, დააკომენტარეთ, მიხვდებით ჩემს სკილს. ყოველთვის შედარებით ზვირი ღირს. ჯერ ვიზუალურად კაი, არ ვიცი. იმედია ღირს. დავუმატოთ ესეც კალათაში. მესამე რაც ნახე არის კიდევ რაღაც ახალგაზრდული, შავი, თეთრი წარწერებით. და როგორც ჩანს, ფასდაკლება არის 4 საათით. ავირჩიოთ ზომა M-ი და დავაჯიროთ ბაი. შემდეგი რაღაც რაც ნახე, ეს არის ჟაკეტი. ვიცი მე დასაცმე. 24 ლარი. ფასი ნორმ. როგორც ჩანს, ესეც დიდ ფასდაკლებაში არის. ავირჩიოთ აკაც M-ი და სტილი იყოს ეს შავი. შავი ეს და შავი შარვალი შეიძლება მოუხდეს, შეიძლება არ მოუხდეს, იმიტომ რომ სტილი სხვა აქვს, მაგრამ anyway, რაც არის არის. კიდევ ერთი რაღაც, რაც საინტერესო იყო ჩემთვის და ავარჩიე, ეს არის აი ასეთი მოსაცმელი 21 ლარი. საკმაოდ კაი ფასი არის ესეთ რაღაცისთვის. თავარია როგორი იქნება. ზომა M-ი, L-ი, X-ი. მოდი ახაც ავარჩიოთ M-ი. კარგად მექნება წესით, დავაჯეროთ ბაის. ანუ როგორც ხდებით, ეს არის შედარებით სტრაფი ეპიზოდი, მაგარია თუ ნაგავია ესი. ფეშენ ეპიზოდი პირველი არის შემთხვევით ახლა. გონი ხო? 23 ეპიზოდია, მაგრამ ფეშენი პირველი. ბოლოსთვის შევარჩიე ყველაზე ვიზუალურად ლამაზი, მოდური და ყველაზე მაგარი სტილის დასაცმელი, რაც კი შეიძლებოდა მეპოვნა ჯუმზე. ეს არის აი ეს მაისური, როგორც ვიცი, გამორჩეულია თავისი ვიზუალით, თავისი სტილით. აი მეორე და მესამე ცოტა მეუცნაურა, მაგრამ მოდი ავირჩიოთ პირველი, სტანდარტული, ყველაზე კაი, რაც ნახე. ღირს 14 ლარი, თქვენთვის არ გიშოთ, მაგრამ მეგობრისთვის თუ იყიდით, არის საუკეთესო ფრენკ ტანსაცმელი, რაც შეიძლება იყიდოთ. როგორც ჩანს, აკაცერის ზომები კიდევ კარგი. ავირჩიოთ პირველი, XXS-ი. ვის უნდა ჩააცოთ ესეთი მაიკაკი, მაგრამ ავირჩიოთ M-ი. ერთი რაღაც ჯუმზე რაც მომწონს არის ის, რომ თუ სამ პროდუქტზე მეც დაამატებთ, მოგცემთ ფასდაკლებას, დავაჯიროთ ბაის. კი ბატონო, ეს ყველაფერი გვაქვს უკვე კალათაში, როგორც ჩანს რაღაც კუპონიც მაქვს. თუ თქვენს კიდათ გამოიწეროთ ჯუმი და შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაზე, იქნება ნივთებიც და თავარი ლინკიც. პროდუქტი ჩამოდის ფოსტაში, მიყვართ, ჩდება მხოლოდ და მხოლოდ 2 ლარი რომ გამოიტანოთ ეს პროდუქტი. და მე როგორ რაღაც აიოც სახში გაკეთებ ამას. დაგიბრუნდებით უკვე როდესაც ჩამომივა ეს პროდუქტები. დაგიბრუნდით მეგობრებო, ცოტა სხვა რეკურსიდან, მაგრამ ჩამოვიდა ყველაფერი. გვაქვს შეყოლა ტანსაცმელი, რაც გამოწერეთ და უკვე დროა რომ მოვაწყოთ პატარა შოუ. მაქვს აქ შემთან კამერა, რომელიც მომყვება. გაიცანით, ეს არის ჩემი ომიშოუს. შოუ. პირველი რითიც მინდა დავიწყო, ეს არის აი ეს ზედა, რომელიც გამოუწერეთ ჯუმიდან. მე ავარჩიე შავი. თავისი წარწერებით ეს უნდა ხედავდეთ. იმედია ხედავთ. ეს არის მოკლედ ზედა და მოდი მოვიდგოთ. ხო, ნუ ჩემი აზრით ვიზუალურად კარგად გამოიყურება, ნაჭერი ასე ვთქვათ, თბილია, მაგრამ ისეთი თბილიც არ არის, რომ რაღაც დისკომფორტი შეგიქმნათ და რაღაც აფხულში ვერ იყოთ კომფორტულად, მაგრამ მე მომწონს ასეთი ვიზუალები, არის ცოტა თანამედროვე
ნაჭერი არის კომფორტული და ზომაში ჩამოვიდა ზუსტად ისე როგორც გამოვწერე. ამაზე სხვას ფიზიკურად ვერ ვიტყვი, მაგრამ ამ მაისურზე ვიტყვი რომ მაგარია. მოდი ამ მაისურიდან გადავალ შარვალზე, რადგან ბარემ კომბოში ოქნათ შარვალი და მაისური, ვიცი ამას არ მოუხდება, ამიტომ ამ მაისურზე გავდეს და წესით ამ მაიგას რა ვიცი ნებისმიერ რაღაც უნდა მოუხდეს. ნახოთ. მოკლედ ის შარვალი რაც ჩამომივიდა არის ზუსტად ეს. რაც შევატყე არის ის რომ ნაჯერი არის საკმაოდ თბილი. ანუ ამის შაცმა ზაფხულში ძალიან გაგიჯერდებათ. ეს არის ზამთრისთვის. ვიზუალიც კარგი აქვს და გვერდზე ჯიბეები. უკან არ აქვს ჯიბეები, თუმცა მარცხნივ და მარჯვნივ აქვს ჯიბეები. ჩემი აზრით ეს შარვალი რეალურად გავა კლასიკურ სტილში, მოუხდება სხვადასხვა საროჩკა. ცოტა ფასში არ იყო ისე რომ ვა და იაფია და რაღაც, მაგრამ ხარესხით და ყველაფრით როგორც ჩამოვიდა, ვიტყვი რომ მაგარია. შემდეგს, რასაც დავტესტავ და რასაც ჩავიცმევ, იქნება საროჩკა მოსაცმელი. უკვე როგორც ვატყობ, ნაჭერი არის თხელი, არის განკუთვნილი ზაფხულისთვის, არის თბილი ამინდებისთვის და რა თქმა უნდა არის სტილი, თავისი ანიმეს სტილი შეიძლება დაუძახოთ, მაგრამ ნუ იაპონურს უკავშირდება კი. მე პირადად ძალიან მომწონს ესეთი მოსაცმელები, იმიტომ რომ ასოცირდება ცოტა ტროპიკულობასთან, ცოტა მოდის მოდერნისტულ სტილთან. ნაჭერზე ერთი რაც არ მომეწონა არის ის, ოდნა ვიცი ცხლიც რო იყოს, მგონია რომ მიადნება, ანუ თუ ვიცით ეგეთი არკისებრი ნაჭერი, ამას ეხა არ უხდება დიდად, მაგრამ ფერებში მაინც კარგად ხდება. ამიტომ თუ გინდათ ასეთი კომბოს შექმნა, ასეთი კომბოს ჩაცმა, ჯუმიდან შეგიძლიათ. მოკლედ არ ვიცი, ჯერჯერობით მომწონს ყველაფერი. შემდეგი მოსაცმელი, რასაც ვტესტავ და ვიგუდები სიცილიდან, ეს არის IS, რომელიც შეუკვეთე კიდევ შავი ნაჭრით. თუ რამე სითბოს გამოსცემს თქვენი ორგანიზმი, IS ჟაკეტი ყველაფერს შეინარჩუნებს შიგნით, არ გამოუშვებს საერთოდ არაფერს. მეორე ვიზუალი, პრინტი და ასე შემდეგ, ვენც ხედავთ, კარგად არის გაკეთებული, ეს არ მოძრება ფრჩხილი და რაღაც ზედ არის. აუ, ჩაშენებული, ვიცი როგორ აკეთებენ მაგას, არ ვიცი. შეგიძლიათ ქვედა რეზინები მოუჭიროთ და უფრო ასე ვთქვათ მოიცა. ეს ესე უნდა იყოს. პრობლემა აქვს, გამოვწია ეს რაღაც და ეს რეზინა მოძრა, მაგრამ ხვდები რა, რომ წინ არ აქვს რეზინა რომ მოუჭიროს, აქვს ბოლდუკა. სხვა ამაზე რაც არის გასამახვილებელი არის ის რომ აქვს თავისი კაპიშონი, თავის პატარა კაპიშონი. სტილი მომწონს, გაგიჟებული არ ვარ, ამან არ დააკმაყოფილა, თუმცა სხვა რაღაცები მაინც გაიყო, ამიტომ not bad, ჯუმ, not bad, but ამაზე მომიწევს თქვა რომ ნაგავია. ეს გაწყდა, ან მე გავწყვეტე, მაგრამ თუ მე გავწყვეტე, რატო გავწყვეტე ესე ვარდივად. ფერსაცმელი. შემდეგი დასაცმელი რაც მაქვს, ეს არ არის რეალურად დასაცმელი, არამედ ფერსაცმელი. ფერსაცმელი თვითონ თქვენ რომ შეხედოთ, გიმიხვდებით რამდენად მოგეწონებათ. გარედან არის მწვანე, ხოლო შუაში არის ასეთი კრემისფერი ტექსტურები. ამ ფერსაცმელზეც ვიტყვი რომ მაგარია. კი კარგი იქნებოდა ერთი ზომით მეტი რომ გამომეწერა. ამის გარეშე თვითონ ფერსაცმელი იგრძნობა ძალიან კომფორტულად. ამაზეც ვიტყვი რომ მაგარია. გადავიდეთ ბოლო ნივთზე, რაც დაგვრჩა. აუ, როგორ არ მინდოდა ამ დასაცმის დრომოსულიყო, მაგრამ მაინც მოვიდა. ეს არის დასაცმელი, რომელიც შეუკვეთე ჯუმზე. ანუ არ წარმომიდგენია, რატომ უნდა იყიდო ასეთი რაღაც, რა ტიპის ადამიანი უნდა იყო ესეთი რაღაცები რომ მოგწონდეს. ტიპიურად კარგი არის ამის შაცმა პლიაჟზე, პიკნიკზე, გოგოსთან პირველ დეიზზე შთაბეჭდილების დასატოვებლად და ბულინგის ასაცილებლად სკოლაში. ამის გარდა არავინ არ მოა დასალაპარაკებლად და იქნები თქვენთვის კომფორტულად. თუ გინდათ ამისთვის ზედა, მაშინ ეს არის თქვენ. ვიტყვი რომ საჩუქრისთვის არის ძალიან კაი, რომელმე მეგობარს რომ აჩუქოთ როგორც ფრენკი, ამისთვის არის ძალიან მაგარი. ამიტომ ამაზე სამწუხაროდ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, ნაგავია, მაგრამ ცუდი ნაგავია არა, მაგარია ნაგავია. პირველია ეგეთი რაღაც, ხო? თქვენ რა სიტყვით, მოგწონთ ეს? მოგწონთ? თუ მოგწონთ, დაწერეთ კომენტარებში. გადავიდეთ შემდეგ სეგმენტზე. ახლა მე ვთამაშობ Minecraft-ს VR-ში. შევედი პირველად, ძლივს გავაკეთე მოდები რომ გამეკეთებინა რამე და ამეწყო. ახალი სამყარო შევქმნათ, ვითამაშებ ამას hardcore-ში და თუ წავაგე ერთხელ, ეგ იმას ნიშნავს რომ წავაგებ სამუდამოდ. ყოველ შემთხვევაში თუ გინდათ მეორე ნაწილი ამის,
და კომენტარეთ აუცილებლად. ყველაზე სტანდარტული სახელი რაც შეიძლება იყოს. ერთი სიცოცხლე, როგორც წავაგებ, ეგ არის. და ამ სიტუაციაში თამაში საერთოდ არ არის მარტივი. აქ მოქვს მოკლედ სამი მიზანი. პირველი მიზანი არის ის, რომ რეალურად ავაშენო ბლოკების დადგმით, ასე როგორც რეალობაში დავდგავდი. მეორე მიზანი არის, ოხ. მეორე მიზანი არის, რომ გავტეხო ოფსიდიანი ჩემი ხელებით, რეალური კევით და მესამე მიზანი არის, რომ ენდერმენი მოვკლავ. არ არის მარტივი არც ერთი, მაგრამ მოდი დავიწყოთ, თორედ დრო არ გვაქვს მეტი. ოხ, ეს არ ხდება? რა ხდება? ამაზე აუდიოა. აა, რთული ყოფილა ესე ასლა. შემიძლია ღილაკითა წავიდე, მაგრამ თუ ხელს ჩავჭიდებ და ისე ავალ, ესეც ოხ, აი ფიზიკურად როგორც მგონიშა. აა, აუდიო. ანუ შესაძლებელია ყოველთვის გაკეთება, აქ მგონი შანსი მაქვს რომ შევიდე. მოდი ბოლომდე ავიდეთ. აჰა, დავდგეს. მოდი ეს გავტეხოთ, იმიტომ რომ ხე გჭირდება დასაწყისში. ეს ჯერ დავდებ. ავიღებ ამას. კაპკაპ. აა, რთული ამის კონტროლი. ან ძალიან რთული არის ამის კონტროლი. თუ არ ხართ მიჩეული VR-ში, მაშინ ცოტა გაგიჭirdებათ. დავდგათ აქ, სადმე. გავხსნათ. ეგ არის. ნაჯახ, მეორე რაც დაგჭirdება უეჭველი, ხმალი არა და წერა ქვი არის, იმიტომ რომ ქვის მასალები გვინდა. ამიტომ უნდა ვტეხავდე, ვიცი, მაგრამ ოაი, ქვა. ეს გატეხვა მქონია არ ღერს თავიდან ხილაგებით გავტეხავ. რა, უფრო გამიმარტივებ საქმეს. უკვე ფშია და საჭმელი ჯერ ვაფშე არ გვაქვს. რამოდენიმე ქვა ვიყით ჯერ. და აი რუკაზეც რაღაცეები ჩანს. ა მოდი ჯერ ნაჯახს გავაკეთებ. ა ეს რისთვის გავავაწყეთ ყვილას რა. აზრი არ ქონა იმ საწყობას. ა მოდი კიდე გავაკეთო წერაქვი. და რას მიგავს ინვენტორი მენა? ხე. ეგ არის. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის. ერთი რაც გვინდა არის საჭმელი, იმიტომ რომ მალე მოგშივდება. მოდი ესე გავტეხავ უკვე. და რომ მოგშივდება, მე რამე უნდა ვქნათ. მოდი ვიპოვოთ რამე სხვა ადგილი, იმიტომ რომ დიდად ჯუნგლში ყოფნა და გადარჩენა არ მინდა. ო, არა, მხელა ხე არის. ესე უფრო დიდი ჩანს ვიდრე რეალობაში. აი, იქით რაღაც მთა არის, ცოტა ღია სიქცე არის უფრო. და შეგვიძლია სადმე, აი, იქით ზევით. აი, ზევით რო დავრჩეთ, მგონი კარგი იქნება. აა, ხელსადაც გავწევ, იქით მიდის კიდე, ანუ ესე რო გავწიო წინ, იქით წავა. ანუ რასაც დაუმიზნე იქით წავა. აა, მოდი ეს ცოტა ავიღოთ. დავტეხოთ. კარგია, თორჩი გვექნება, საჭმელი არ გვაქვს საერთოდ და ქათამიც არ ჩანს აქ. იმას ხედავთ, მე რასაც ხედავ? საზამთრო ეხა არ არის საუკეთესო რაღაც, მაგრამ გადარჩენისთვის იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაც, ეს გვექნება. ანუ სტრატეგიულად უნდა ვითამაშო ეს, თორე სხვა აზრი არ აქვს. ფეიქტრა. ო! მოდი არ მინდა, აქ ეწასვლა. მოდი ზევით ავალ და იქით ნახავ რამეს. აქ როგორც ჩანს ლავა არის. ნუ კაია, ლავა პრინციპში დაგვეხმარება, მე ოფსიდიანი დამჭirdება. ლავა აქვე არის, ერთი ალმასი მინდა, რაც ძალიან რთული იქნება ასე პოვნა. მოდი ცოტა ესა ვიყოთ. და გვექნება რაღაც რომ სანამ მივიტანო პირთან და ჯამს. მომაკროთ. ანუ ეხა ხო ხედავთ პასტა რანეირია რა, ანუ მაინკრაფტში ხედავთ მარტო ამას. სამიდეში ამასაც ხედავთ, ანუ შუაში 2 პიქსელი. რამდენ ხანში დაბნელდება? აზე არ ვარ, მაგრამ მიტოვებული ბავშვით ვარ ტყეში. წავიდეთ იქითკენ. ან აა, ხურები და სახლის ადგილიც ვიპოვე. შეგვიძლია აქ გავთხაროთ. ყველაზე მინიმალისტური ის გაკეთება შეგვიძლია და აა. თული ესე მოკლა, ესე გაცილებით უფრო თულია, ვიდრე მაუსით დაჭერა, მაგრამ აი, кайს კელები. ვა! მოდი, ძროხა. ვა! გურამია, გუმელსაც გავაკეთებთ. მოდი მეტი არაფერი არ გვინდა, ჯერ გვაქვს ყველაფერი რაც გჭირდება და ახლა რა შეგვიძლია გავაკეთოთ, არის ცოტა გავთხაროთ, პატარა სახლი მაინც გავაკეთოთ.
О, да, როგორც ჩანს, უკვე ბნელდება. აქ შეგვიძლია პატარა ქოხი მოვაწყოთ. აჰა, აქ კარი რომ დავდგა, მაშინ სწრაფად უნდა მიმოხედო, უკვე ბნელდება. და რო დაბნელდება, მე დრო აღარ მეკნება არც კარის გასაკეთებლად არც არაფერი. აჰა, კარი, ეგ არის. მაგრამ ჰარდკორი რო არის, ზომბები ხო ანგრევენ, მგონი. მგონი ანგრევენ. ას ფიქრობთ. მე ვამაყობ ცოტა ამით რა, ანუ მე ახლა აქ რო ვარ, აქ ერთი კაი სტუდიო კომპლექსი არის რა. აი აქ დავუშვათ, რო იყოს საძინებელი. აქეთ რო იყოს მაგალითად საპირფარეშო, აი აქ. აი ბალკონს ვერ გავაკეთებ ერთი ეგ არის მინუსი. აჰა, 1, 2, 3. აჰა. აქეთ გასვლა ნახდეთ არ მინდა. საწოლი არ მაქვს. ჰა, რა ვქნა, საწოლი არ მაქვს. როგორ გადავრჩე ხამით? მოდი ჯერ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის ვიპოვოთ რამე მაინი, ჩავიდეთ შიგნით და რამე გავთხაროთ. ცოტა თორჩი დავდგათ, 1 2 შუქი რო იყოს. ჰარდ რკინა, რკინა, რკინა. რკინა. ძალიან მჭირდებოდა და კიდევ კარგი მივაგენი. ეხლა უკვე შემიძლია გავაკეთო რკინის რამე. წერაქვი, რამე რა წერაქვი და თუ რამე ალმას თუ ვიპოვე, თავისუფლად გავტეხავ. გონი თენდება. იმედია არ მეშლება და მართლა თენდება. რაღაც ოდნავ გავიხედე. ო, იქეთ სკილეტი არ მინდა, არ მიწყობს. მოდი ჯერ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ და ამ რკინას და ხორცს რაც მაქვს შევწავ. ეს ჩვენიერი, ძალიან კაი. ყველაფერი კარგად მიდის. მოდი გავაკეთოთ ცოტა ჩესთი, რომ ნივთები არ გაქრეს არსად. ანუ ისეც გაქრება რომ მოკვდები, მაგრამ თუ მოკვდები, რომ არა. მოდი გავაკეთებ მაშინ წერ აქვს. ერთი რკინის, აა და ხმალის გამომივა, ხმალის შემიძლია გავაკეთო. აი ხანი არ მითამაშია. ბატ, შუქი გვაქვს. შუქი გვაქვს. რაღაც არის აქ. მოდი ჯერ ყველაზე თავი იქნება ეს რო დაუდგოთ და აქაც რო არ გაჩნდეს არაფერი. მოდი ცოტა ბევრ ადგილას დავდგავ. იმედია რაღაც არ გეჩდება ახლა რენდომად. ანუ ძალიან კაი ქეებს გამივაგენით, გონი. ო. აუ, რა სიმაღლეა ეს, ანუ VR-ში რო ხედავთ, სიმაღლე საერთოდ სხვანაირად ჩანს. ლავა. ლავა ნიშნავს ერთ რაღაცას, რომ ახლოს არის ალმასი. ნუ ამ შემთხვევაში არა. არ არის. 2, 3. ეგ არის. 12 წალი, თორჩი მაქვს. მოდი აქ დავდებ ესე. ნუ მეყოფა. შენიერ. ჯერ მგონი არაფერი არ ჩანს, თორჩი აქ არის. აქ რო ჩავხდე ძალიან ბევრი დამატება, ხო? და სარისკოც არის ახლა, რასაც ვაკეთებ ძალიან თან. რამე რო გაიწვის კრიფერი, შანსი არ მაქვს. ესე მოკლა? ესე მე როგორც ვარ ახლა. შანსი არ არის. და იმედი გქონდეს, რომ ერთი მაქსიმუმ ზომბი იყოს. არ მორის სანამ არ მექნება მანამდე. სამ დარტყმაში მომკლავენ და ეგ არ მაწყობს. კაი ქეივია თქო, რო თქვი უკან მიმოქს, იმენა არაფერ კინა არ არის. აი აქ რაღაც კიდე იქნება. შანსი არაა, რომ რამე არ იყოს. უბრალოდ კრიფერი დგას იქით და არაფერი არ მაქვს, რომ შევეწინააღმდეგო. ზათხარდ, მე არ ვარ მზად, მაგრამ კინა ასაც მელი. შეიძლება გაკეთდეს ეს. ოპა, აქ გადასვლა. არა. მოდი კინა ავიღოთ ჯერ. ერთი ცალი. აი, ფეხსაც მელი გიქნა. კრიფერი მგონი აქ იყოს სადღაცეს, ხო? არ ვიცი, მაგრამ იდეა მომივიდა ძალიან კაი და ეგ უნდა გავაკეთო უცებ. ძალიან ჩქარა. ფარი. იმიტომ რომ კინა მაქვს და ფარი არ მაქვს და მე თქვენი კომენტარები იქნებოდა. ბორნეითო. ანუ ეგრე ალბათ ავაპარაკოთ, მაგრამ ბორნეითო. ფარი შეგეძლო გააკეთებინა, რატო არ გააკეთე? აჰა, გავაკეთე. მაქვს. ეგ არის. ხმალი და ფარი. ტუნ ტუნ ტუნ. ოხ. რაღაც დამაკლდა, მაგრამ ცხოვრების დასასრული არ არის, გადავრჩით. რა მაგრა ჩანან? აა, მინდა რომ ვიშვილო. დროსი გარე ზომბი ჩამოდის იქიდან წყლიდან. ვადაპაჩი. მოდი. რა შეგეძლია? აბა, გავაკეთებ ახლა ფარის ტესტს, თუ იმოქმედებს. ამოდი, აბა. თუ არა? არა? აბა, როგორ? სულა მერტო ეს რა იყო ჩემ
ძალიან ცოტა დამრჩეს ცოცხლე. ფარის გამოყენება როგორ არის, აბა? რამის უნდა დავაჭირო? არ ვიცი ფარის გამოყენება. აა მარჯვენა ამითხო არ წავ და აქვე არის ფარის კნოპკა. ძალიან ცუდი რაღაც მოგვივიდა, ლამის აღარ ვარსებობთ, მაგრამ ხომ შვიდობა. KV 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 იპოვე ის რაც ასაც ვეძებდი კაი ხანი, მოდი რა შევჭამჯერ. მე საერთოდ რუსკევი აქეთ რკინები არის იმდენი და ძალიან კაი რკინა გვაქვს იმისთვისაც ქვეყოფა ტანსაცმლისთვის. მოდი სადმე ავიდე თუცებზევით და დავკრაფტავ ტანსაცმელს. კინა გვაქვს, წერაქვი გვაქვს და პატარა კევიც ვიპოვე. მოდი აი ცოტა უფრო ქვევი ჩავიდეთ. იმედია სკილეტი კიდე ჯანდაბას და იმედია კრიფერი არ იქნება, ეხო ფარი გვაქვს. სკილეტების ეს ძალიან აღარ მაშინია. გვაქვს ჩვენ რკინაც და ძალიან ისე მივდივარ ქიჟევით. ოხ, ვახ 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 ვახ. მოდი მეცა. აბა ნახოთ. დაია. მოდი ცადოთ ამის ხელით მოკლა, იმიტომ რომ ოდესმე მაინც მოგვეწევს. და რამდენად? რამდენად მარტივი იქნება? ო, სხვათა შორის მგონი რაღაც გამოდის. მოდი ამას მივეპარებ და ყალში გამოუსმევ დანას. ვახ. ეგრევე დამარტო. ხა. ხელსაც კი არ მოვიქნევი შემოკლა. ზევით ვიყავი? კაი. ალბათ ხო, ზევით ვიყავი, იმიტომ რომ თორჩები ზევით. მაგარი ვარ. Stupid, come on, man. Stupid. Ციცოს, ო, მშია, ძალიან მშია თან. მაგრამ ხაც მე მომთავდება. ეგ არ გვაწყობს. ნეთქი დავიკარგე ჩემი რვარკინა ეგრე გაქრა ჰაერში. მაგრამ არა, ყველაფერი აქ გვაქვს კიდევ კარგი. და ორი სალი რკინა გრჩება ჩანდაბა და რკინა მჭირდება კიდევ წერაქვისთვის, იმიტომ რომ მიტყდება. და მგონი მომიწევს გავაკეთო ეს ეპიზოდებად. რა სიტყვით? მგონი ეს იქნება პირველი ეპიზოდი, იმიტომ რომ ისე დიდხანს გრძელდება. მაგრამ თავისუფლად დავასეივებ. ამას თაიგდეთ ყველაფერი კარგად იქნება, უბრალოდ მე თვითონ გავაგრძელებ. აა, ხო. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დააკომენტარეთ თუ გინდათ ამის ან რაიმე სხვა VR თამაშის შემდეგ ნაწილის ნახვა. ნახავთ, bye.